სანამ მთელ საქართველოს მოედება ჩვენი პრობლემები. შერცვები. და მერე და თვითონ კიდე ფას. ახალციხე და. ეხლა მოვიდეს პროფკავშირის წარმომადგენელი და ნახოს აქ რა ხდება. გადაიღეს კარგად. არა, ნახოს აქ რა ხდება, ანა პირით უნდა მოვიდეს. საერთოდ არ თვითონ არ მოვიდეს GM-ის ხელმძღვანელობა და ნახოს ეს ხალხი გველში როგორ გვიდგია და რას იმედი აქვს. რომ ამ ხალხს ჩვენ როდისმე უღალატებთ, უკან დავიხევთ. რისთვისაც პროტესტი დავიწყეთ. ჩვენ იმას არ დავტმობთ. ხედავთ როგორი ერთსულენები ვართ? დროზე მიიღეთ გადაწყვეტილებები. სასწრაფოდ. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველას. დაანახეთ, გადაიღეთ კარგად. არა, გადაღებულია უკვე, დაინახეთ. ხუთი ვაჟკაცი ბიჭი გადმოვიდეს მერიის კიბეებთან. უნდა გავამაგროთ ერთი ბლოკპოსტი კიდევ. რა თუ რა მილიცია მიდის და გაიცატარებენ. ბლოკპოსტები რო არის შექმნილი ხალხში, ერთზე და ბევრზე. აშვებიებენ რა იქ. ე ბიჭები რო დგინან სასადავად. ჩვენი სიფიქრეა კიდე ასე უნდა გვემართებოდეს? გაძლევთ ამის საშუალებას, რომ ამხელა ტყუილები ილაპარაკოთ ადამიანებთან. ადამიანები უნდა გიწოდოთ თუ არა უკვე ეგეც არ ვიცი. მე არ ვიცი თქვენ რა ადამიანები ხართ. რა გულით უყურებთ ამ ხალხის ტანჯვა წამებას. 9 დღიან შიმშილს, პირამოკერილ ადამიანს, თვალებამოკერილ ადამიანს, ვენებდასერილ ადამიანს. ამას შეიძლება ადამიანმა მშვიდად უყუროს? კიდევ ერთი. გვამადლობებენ იმას, რომ ბანკები გაგიჩერეთ და გადაგიწიეთ. აი, გვამადლობებენ იმას, რომ გაგვიჩერეს, ისევ ჩვენი გადასახდელია. პირობითად თუ ვიხდილი 500 ლარს, ეხლა უნდა გადავიხადო 600 ლარი, იმიტომ რომ კომპანიამ პატივი მცა და ბანკები გამიჩერა. ეს არის პატივისცემა? ადამიანებო, ნუ თუ ასეთი უგნურები გგონიხართ, ასეთი.